საქმეთა თოჯარების აღმოსავლეთ სარდლობის მეოთხე მექანიზირებული ბრიგადის 54 ბატალიონის სამხედრო მოსამსახურე კაპრალი მამუკა ხარაზიშვილი დღეს დილით გარდაიცვალა. აღნიშნული ინფორმაციას თავდაცვის სამინისტრო ავრცელებს. მათივე განცხადებით კაპრალი მამუკა ხარაზიშვილი ვაზიანის პოლიგონზე გეგმიურ სწავლებებს გადიოდა. იგი შეუძლოდ გახდა და ლაზერეთში გადაყვანის შემდეგ გარდაიცვალა. საქართველოს თავდაცვის სამინისტრო ღრმა მწუხარებას გამოთქვამს თავდაცვის ძალების სამხედრო მოსამსახურის გარდაცვალების გამო და უსამძიმრებს გარდაცვლილის ოჯახის წევრებს. Პირველად სამედიცინო დახმარება აღმოუჩინეს ადგილზევე, შემდეგ სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანით გადაყვანილი იქნა ლაზარეთში, გამოძახებული იქნა ასევე სასწრაფო სამედიცინო ბრიგადა, რა სამწუხაროდ დაფიქსირდა მისი გარდაცვალება. Გარდაცვალების უშუალო და ზუსტი მიზეზის დადგენის მიზნით აქ ტარდება დღეს სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა.